მინდა კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს ჩემს უსაყვარლეს ქალაქს, ჩემს უსაყვარლეს რუსთაველებს მიულოცო ეს შესანიშნავი დღე, რომელიც ჩვენ დავაარსეთ. 50 წლის იუბილეო იყო მაშინ, როდესაც შევედით პრეზიდენტ შევარდნაძესთან და ვთხოვეთ, რომ ეს დღე ყოფილიყო ყოველწლიურად აღნიშნული. მე მინდა პირველ რიგში 26-იანელებს, რომელიც თითო თხელზე ჩამოსათვლელები გვყავს ჩვენ რუსთავში, მათ მიულოცო. მიულოცო იმ ბებიებს და ბაბუებს, იმ მაჭაყარა რუსთაველებს, რომლებმაც თავისი ხელით ააშენეს და ააშენეს ეს ქალაქი და იმ სიყვარული ჩადეს და ის მომავლის იმედი ჩადეს, რომელიც ამ ქალაქისათვის იყო და რომელ ქალაქშიც იზრდება ის თაობები, რომელი თაობებიც ულამაზესი თაობებია და მე მინდა ყველა თქვენთაგანს მოგილოცოთ ეს მშვენიერი დღე. მე მინდა ყველა იმ ხემძღვანელს მიულოცო, რომელიც მოღვაწეობდა ამ პერიოდში. მე ამათში გამოვყო ბატონი ჟიული შარტავა, მისი ოჯახი, რომელიც დასაფასებელია თითოეული ჩვენთაგანისთვის. ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს ქალაქი იყოს ის ქალაქი, რომელიც ქალაქშიც ჩემთვის, ჩემი თაობისთვის, ჩემი წინათაობებისთვის და ჩვენი შვილების თაობისთვის იქნება საამაყო.